Hello GDS TV, it's great to be in Georgia. საქართველოს ინგლისელი ჰოლივუდის ვარსკვლავი, ჯეისონ ფლემინგი ესტუმრა. GDS შუადღის გადამღები ჯგუფი მსახიობისათვის მოწყობილ გამოსამშვიდობებელ საღამოზე მოუხდით და ჰოლივუდის A-კლასის მსახიობთან ვრცელი და ღია ინტერვიუს ჩაწერა მოახერხეთ. ჯეისონი თბილისში საქმიანი ვიზიტით ჩამოვიდა. ერთ-ერთმა კომპანიამ მასთან თანამშრომლობა გადაწყვიტა და იგი სარეკლამო ვიდეო რგოლში გადაიყო. ეს არის TBC ბანკის ახალი პროექტი, რომელიც არის ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი. ერთ-ერთ როლზე ჩვენ დაგვჭირდა პროფესიონალი უცხოელი მსახიობი და ამ როლზე გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო ჯეისონ ფლემინგი. სცენარის გაცნობის შემდეგ ბევრი აღარ უფიქრიათ. გადაწყვიტეს, რომ შესაბამის როლზე ჯეისონ ფლემინგი დაემტკიცებინათ. მსახიობისა და ნიკოლოს ხომასურიძის დიდხნიანმა მეგობრობამ ჯეისონის აქ ჩამოსვლა ბევრად გაამართლა. ჩემი მეგობრები, რომლებიც არიან ჰოლმსი და უოტსონის წარმომადგენლები საქართველოში, სარეკლამო კომპანია არის და ისინი დამიკავშირდნენ და მიცოდნენ, რომ მე მაქვს კონტაქტები, ასე ვთქვათ, უცხოელ მსახიობებთან და ამოვიდა იდეა, რომ TBC-ის ერთ-ერთი ახალი პროდუქტის თვითონ გაკეთებული იყო სარეკლამო რგოლი, რომელშიც უცხოელ მსახიობი მიიღებდა მონაწილეობას და შეირჩა ჯეისონი, რამდენიმე ვარიანტი იყო, მაგრამ საბოლოოდ ჯეისონ ფლემინგზე შევაჩერეთ არჩევანი და დაუკავშირდი ჯეისონს, ჩემი დიდი ხნის მეგობარი არის და გარკვეული პირობების შემდეგ ის დაგვითანხმა, რომ ჩამოსულიყო და დღეს ის აქ არის ჩვენთან ერთად და გადაღება უკვე დამთავრებულია. როგორც მსახიობი აღნიშნავს, მისთვის რეკლამაში მონაწილეობის მიღება პირველი გამოცდილება სულაც არაა. თუმცა ამ საქმით დიდი ხანი არ დაკავებულა და მოხარულია, რომ მსგავსი შესაძლებლობა სწორედ საქართველოში მიეცა. როდესაც მსახიობის პროფესიას დავეუფლე, რეკლამებში მონაწილეობა ხშირად მიწევდა. და თუ შენ დამწყები მსახიობი ხარ, ყველაფერს აკეთებ, რასაც შემოგთავაზებ. თუმცა დროთა განმავლობაში პროფესიულად იზრდები, ხდები იმაზე კარგი, ვიდრე იყავი და მოღვაწეობას, თუ რა თქმა უნდა, გაგიმართლა კინო ინდუსტრიაში აგრძელე. ასე რომ დიდი ხანია რეკლამაში მონაწილეობა არ მიმიღია. აქ ჩამოსულმა კი მივხვდი, რომ ეს არაჩვეულებრივი იდეა და გამოცდილება იყო. ახალ გამოცდილებასთან ერთად მოგზაურ მსახიობს საქართველოს გაცნობა სურდა. ჯეისონი დედაქალაქში 3 დღით გაჩერდა, თუმცა უამრავი შთაბეჭდილება დაუგროვდა. თბილისელების თბილმა დამოკიდებულება მსახიობი გაუცებული დატოვა და ჩვენც ემოციები გულწრფელად გავიზიარა. Over the last 20 years I've been to everywhere in the world. 20 წლის განმავლობაში მსოფლიოს თითქმის ყველა წერტილში ვარ ნაყოფი. ამ პროფესიაში სწორედ ეს მომწონს. მოგზაურობა დედამიწის გარშემო, ადამიანების გაცნობა, მეგობრების შეძენა. თბილისში კი არასოდეს ყოფილა. ულამაზესი ქალაქია. მაგრამ ჩემი გულწრფელი შთაბეჭდილება მის შესახებ არის ის, რომ ამ ქალაქში ცხოვრობს ხელგაშლილი და სიყვარულით სავსე ხალხი. დღეს ქუჩებში ვსეირნობდი, ბარში შევიარე და ლუდი უფასოდ დამალევინეს. შემდეგ ჩაის დასაგემოვნებლად სხვა ადგილას შევიარე, ისიც უფასოდ მაჩუქეს. ძალიან გამიგვიყვა, სასწაული ხალხი ხართ. მსახიობს 40-მდე კინოროლი აქვს შესრულებული. თვითონ კითხულის, რომ განსაკუთრებული წარმატება და აღიარება გაირიჩის ფილმებმა. კარტი ფული და ორი ლულა და დიდმა ფსონმა მოუტანა. როგორც თვითონ ამბობს, მის ცხოვრებაში რეჟისორთან თანამშრომლობამ ბევრი რამ შეცვალა. როდესაც ფილმში მონაწილეობას ვიღებ, ჩემს მორგებულ როლს ნორმალურად ვუდგები. მაშინ არ ვიკარგები და არასდროს ხდები ჩემი გმირი. გადაღებებზე ხუმრობ, ვერთობი, როცა მეტყვიან გაჩერდი, ვჩერდები. დაიწყე, ვიწყე. გადაღების პროცესი ჩემთვის მარტივია. როგორც ვიცი, საქართველოში გაირიჩის ფილმები საკმაოდ ცნობილია. ფილმის კარტი ფული და ორი ლულა შემდეგ ჩემთვის ცხოვრება მარტივი გახდა. თამაში კიდევ უფრო მარტივი. აი ეს შეცვალა ჩემთვის ამდენ წლიანმა გამოცდილებამ.
Albat ცოტა მთვიცის რომ სახიობს კინოს გარდა თეატრალური როლებიც ბევრი აქვს, თუმცა თავად უპირატესობას კინოს ანიჭებს. მისთვის გადასაღები მოედანი ბევრად ფასეულია ვიდრე სცენა. ჯეისონის აზრით მსახიობს შრომა სწორედ ფილმში მონაწილეობის შემდეგ უფასდება, რადგან სპექტაკლის დასრულების შემდეგ მაყურებელს მისი როლი მალევე ავიწყდება. ჩემთვის მთავარი გატაცება კინო, მთავარი ფაქტი კი ისაა, რომ თეატრში შესრულებული როლი დროებითია. კინოში კი კარგად ნათამაშები, სულ მცირე როლიც კი ხალხს სამუდამოდ ამახსოვრდება. ყოველთვის იქნება ინტერნეტში ატვირთული ვიდეო მასალა, დისკი, კასეტა. ის ყოველთვის იარსებებს და დროს გაუწევს. აი რატომ მომწონს ეს პროფესია, რატომ არის ის ამაღელვებელი და საინტერესო, რომ შენს მიერ შესრულებული როლი სამუდამოდ. ერთ-ერთი დასამახსოვრებელი როლი მისთვის ტომას ბატონი აღმოჩნდა. ადამიანი, რომელმაც მეუღლის გარდაცვალების შემდეგ გარეგნული წუნით დაბადებული შვილი ქუჩაში მიატოვა და უკან აღარასდროს მოუკითხავს. როლზე ბევრს არ საუბრობს, მხოლოდ აღიარებს, რომ დევიდ ფინჩერი მისთვის ერთ-ერთი საუკეთესო რეჟისორია, რომელიც დროთა განმავლობაში კინოშედევრებს ქმნის. Let me say again, David Fincher. Everything he does I find fascinating. ძალიან მოხარული ვარ, რომ დევიდ ფინჩერთან სამჯერ მაქვს ნამუშევარი. ერთ-ერთი გამორჩეული ფილმი კი ბენჟამინ ბატონის იდუმალებით მოცული ამბავია, რომელშიც მონაწილეობა მაქვს მიღებული. ბედნიერი და მოხარული ვარ, რომ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს შევხვდი. ჰოლივუდის მსახიობს ვთხოვეთ რჩევა მიეცა მათთვის, ვინც სამომავლოდ ამ პროფესიის დაუფლებას აპირებს. პასუხი კი ასეთი მივიღეთ. მსახიობური ოსტატობა თავდაჯერებულობაზეა. 80% შენ თავში უნდა იყო დარწმუნებული. დანარჩენი 20% ტალანტი. თავდაჯერებულობა ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროფესიაში. საკუთარ თავში სათანადოდ უნდა დარწმუნდე, შემდეგ კი, როდესაც კამერასთან მუშაობის საშუალება მოგეცემა, მაშინ კიდევ უფრო უნდა დაფიქრდე რას და როგორ აკეთებ. მსახიობმა საკუთარ თავზე გამუდმებით უნდა იმუშაოს. ეს აუცილებელია. მსახიობს თავისი საქმე, რომ ყველაზე მეტად უყვარს ამაზე საუბარი ზედმეტია. თუმცა გამოწვევები უყვარს და თვლის, რომ ცხოვრებაში სიახლეები აუცილებელია. ამიტომ საკუთარი თავი მომავალში ისევ კინოინდუსტრიაში, ოღონდ სულ სხვა ამპლუაში წარმოუდგენია. თამაში ძალიან მიყვარს, თუმცა დროა ცხოვრებაში ბევრი რამ შევცვალა. 10 წელიწადში ჩემს თავს პროდიუსერად და რეჟისორად ვხედავ. მსახიობი საქართველოს დღეს დატოვებს. თან უამრავი ემოცია და შთაბეჭდილება მიყვება. გარკვეული სამომავლო გეგმები აქვს, რომელიც აქ დაბრუნებას გულისხმობს, თუმცა ამას საიდუმლოდ ინახავს. მაყურებელი დაპირებულ სარეკლამო რგოლს კი რამდენიმე კვირაში იხილავს.